კორუფცია საქართველოში, ვინ იპარავს ხალხის ფულს? დღეს არჩევანში გაფლანგული მილიონების ბოლო პერიოდის ყველაზე გახმაურებული საქმეები. ისინი ძალიან დიდ ფულს შოულობენ კორუფციულ გარიგებებში. შაფრული არის მთლიანად, მთელი სამინისტროები, სახელმწიფო შეფესები. მაშინ, როდესაც საქართველოს 10,000-ობით მოქალაქე შიმშილის ზღვარზეა, სულ უფრო გახშირდა სატენდერო კორუფციის ფაქტები. მათ ყოველგვარი ტენდერის გარეშე პირდაპირ მიყიდვის წესით უფორმებენ მილიონობით ლარის ხელშეკრულებას. ჩნდება მაღალი კორუფციის რისკები, მათ შორის ელიტური კორუფციის. ეს ყველა საკითხი უნდა გამოიძიოს ანტიკორუფციულმა სამსახურმა. დღეს მოისმინეთ კონკრეტული ისტორიები, როგორ მდიდრდებიან თქვენს ხარჯზე. ის წყალმომარაგების კომპანიის დირექტორის დავალებით თამაშობდა ონლაინ კაზინოებში, შესაბამისად ამ გზით დაედინებოდა უკანონოდ კომპანიიდან თანხები. დღეს ნახეთ, რაში ხარჯავენ ხალხისგან მოპარულ ფულს ჩინოვნიკები. ამ ადამიანმა თავის ხელფასზე დიდად მეტი თანხა დახარჯა მხოლოდ ტანსაცმლის შესაძენად საზღვარგარეთ. დღეს გავარკვიოთ, ვინ ფარველობს ელიტარულ კორუფციას საქართველოში. ეს არის პირდაპირი ბრალი ყოფილი პრემიერისა და მოქმედი მილიარდერისა ბიძინა ივანიშვილისა. ეს არის კლასიკური კორუფცია, ეს არის კლასიკური გზა გადასვლისა ოლიგარქიულ მმართველობას. ეს გავაანალიზოთ, როგორ ტარდება ტენდერები. ტენდერებში გამარჯვებულის გამოვლენა ხდება მაღალი თანამდებობის პირების პირადი ინტერესების საფუძველზე. როგორ საქმდებიან ადამიანები. 800 ლარს თუ გადამიწიო, სახში ჯეთი საერთოდ არიარო. კორუფციული სქემები ადგილობრივ და ცენტრალურ ორგანოებში 1 მილიონამდე თანხა ისე არის გახარჯული უკვე, რომ არც ერთი პროექტი არ არის დასრულებული. კორუფციულ გარიგებებზე მე მინდა გითხრათ, რომ მოიკითხოთ ნაციონალური მოძრაობის ის წევრები, რომლებიც ხელისუფლებაში ცალცალი კალოშით მივიდნენ და ახლა რითი დადიან. და ნეპოტიზმი თვითმმართველობებსა და სამინისტროებში. ფაქტები, დოკუმენტები და პოლიტიკური შეფასებები აქ, რუსთავ იორზე, არჩევანში. მარშალობიძე დაბრუნდა, დახვედრა სარფში და წინასაარჩევნო ციებცხელება აჭარაში. ეს გამარჯვებას გავუმართ! რა გეგმებით ჩამოვიდა აჭარის მთავრობის ყოფილი მეთაური და რას შესთავაზებს ხალხს რამდენიმე წლიანი პოლიტიკური ტაიმაუტის შემდეგ? მიზანი დაბრუნების ის არის, რომ დაპაუზებული ბათუმი და აჭარა დავქოქოთ და ხალხთან ერთად დავასრულოთ ყველა ის დანაპირები, რომელიც ჩვენ გვქონდა. გამართლდება თუ არა მოლოდინი ლევან ვარშალომიძის დაკავების შესახებ? ყველაფერი მოსალოდნელია. და რას ფიქრობს თვითონ ამის თაობაზე აჭარის ყოფილი ლიდერი? ყველა კითხვაზე ჩვენ გვაქვს პასუხი. გაანალიზა თუ არა ვარშალომიძემ შეცდომები, რომელმაც მის გუნდს 2012 წელს არჩევნები იმ ქალაქში წააგებინა, სადაც ნაციონალურმა მოძრაობამ ყველაზე დიდი მემკვიდრეობა დატოვა. 4 წელიწადს დამერწმუნეთ, რომ დიდი გამოცდილება იყო ჩვენთვის, რომ ბევრი ფიქრი გააზრება, თუ რა ხდება, რა მოხდა, რა შეცდომები დავუშვით. ეხლანდელი მიდგომით ჩვენ ნამდვილად ვიცით, რომ მოსახლეობასთან ერთად უნდა გაკეთდეს. დღეს ლევან ვარშალომიძის პირდაპირი ეთერი საქართველოში დაბრუნების შემდეგ აქ, რუსთავ იორზე, არჩევანში.